უცვლისო გადაცემათა კოლოფის ჩამოუღებლადო. მივაზი? ხო. კი ბატონო. მოვხსენი, ხოლო დაბლა არ ჩამოვიღებთ მიწაზე, ისევ ზედ იქნება მანქანაზე და ისევ მივაყენებთ. გინდა თვალები ამიხვიო და ისე მოვხსნა. ბატონ კუჭებ დავალაგებთ ესე, აქეთ იქითა და აი ესე ავიღებთ ესე. ხოლო არავინ დამიბალოს კრუჭები. რაღაც მაინტერესებსო დაძვრის დროს რაზადგამ რატომ იცის ძაგძაგიო? უთხრათ? თუ ძალიან აძაგძაგებს, მაგის წამალი ვიცით რაც არის. ეხლავე გაჩერებ იმ ნაწილსა და რომ დაინახო. ნაწილი დგა კარობკის უკან, აი ეს. ზუსტად ეს. აი აქ ჩაანათე. აქ ხო აქვს სიცარიელე? აქ აჯდება აი ეს. აი ეს. აი ეს თუ არ აქვს, ყოველთვის ეგრე იზამს. აი ეს უნდა აუცილებლად. რომ ამან ცენტრი დაიჭიროს. აი ეს არ ექნება და იმიტომ დაძვრის დროს ეგრე იცის. ისე აძაგძაგებს, რომ გეგონება რიჩაგები უნდა მოძვროს. მერე რო წავა, მერე ჩერდება. ეს აუცილებლად ნახო ეს პირველ რიგში. ეს არის ცენტრი. რას აკეთებ, აბა? აი პაკრიშკებს ვუცლი ჩვენ მანქანას. საიდან ესენი, საიდან? ესენი? ეს ამ ხარაკს გამოვართო ცოტა ხანი, ვითხოვე. რომ ტალახში გადაგაღებინო. ნახოთ ჩვენი დიფერი რას ვაბუქსავოთ? ხო, მაშ. ის ხო ვაბუქსავებთ ამ პაკრიშკებს. ნახოთ, ნაკლებად იბუქსავებს.